აგავჩერდები დღეს. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR White-ს. დაუბრუნდი ახალი ვიდეოთი. წინა დღეები იმდენად არ მეცალა. რაც მე არ მჩვევია ხოლმე ზოგადად კვირაში ურჯევდებ ვიდეოს BBR White-ზე 4 შაბათობით და შაბათობით. სხვა საქმეები მქონდა საერთოდ. იმდენად არ მეცალა და რაც მცირე დროს გამოვნახავდი ხოლმე, ჩემი სხვა არხებისთვის ვიღებდი ვიდეოებს, აი, ბადრი BBR-ი რომა გეიმინგი და BBR Strange-ი საინტერესო თემებზე. BBR White-ისთვის არ მეცალა, იმიტომ რომ ამას ბევრად დიდი დროის დათმობა უნდა. 1-2-3 დღე მაინც უნდა რა. გააჩნია რამდენი დღეანზე მივდივარ კიდევ. მაგრამ ვეცდები უფრო გავაქტიურდი აწი. ჩოულ რეჟიმში ჩავდგე. დღეს აქ წამოვედი ფიჭვნარში, დრონითაც დავათვალიერე ეს დღე. მომეწონა საკმაოდ დიდი დღე არის და ეს დიდი წაქცეული ფიჭვი მომეწონა ესე ლამაზად არის და ექვე პატარა ტენს გავიშლი. მე ცეცხლს დავანთებ, რაღაცებს მოვამზადებ და წინ გელოდებათ ლამაზი ვიდეო, ვისაც გინდათ ჩაუჭერით. ეს პატარა ტენტი წამოვიღე. ეს Dyson ტენტისთვის გვინდა. თელი ზამთარი ვიყენებდი აი ამ ტენტს. ანუ ეს როგორც ასეთი კარავი არ არის. კარავი არის მთლიანი დახურული რაღაც და ტენტი, რასაც ინგლისურად tarp ქვია. არის ესე ჩოლებად გაშლილი, რომელიც არ იხურება ელვით. შეიძლება ისე დახურო აი თოკების დაჭიმით და რამე. ეს არის პონჩო ტენტი. თელი ზამთარი ვიყავი ამაზე რა. აისო თუ არ დამიშლი ამას კარგს იზავ. დღეს მაგრაც ხერა უკვე საერთოდ ჩვენ ქვეყანაში იცით როგორი ამინდებია უკვე ან უნდა ციოდეს, ან უნდა ძალიან ცხელოდეს რა, ეს რაღაც შუალედი აღარა აქვს ამით. მაგრამ აქ რა შედარება ჭდიდში ვარ და კაი გრილი ჰაერით მოძრაობს. მაგრამ ამ სიცხეში უკვე ცეცხლის დანთებები რო იწყება, ეგაა ძალიან რთული. აი აქვე ცოტა მოშორებით დავანთებ, აი ცოტა გვერდით რომ იმდენად არ დამცხეს მე. ეს ტენტი ეს ზაფხულიც და მე რო ვაპირებ რაიმე მაგარი ბრენდი ვიყიდო, უკვე შერჩეული მაქვს. საერთოდ ყველაფრის განახლებას ვაპირებ რა. ჩანთები უფრო სწორად, კარვები, საძილე ტომარა. დანის დამატებას ვაპირებ კიდევ 2 ან 3 მაინც. ხერხი, ნაჯახს არ ვანახლებ, იმიტომ რომ ეგ არის საოცრება. კიდევ რა ტანსაცმელი, ფეხსაცმელები მაგრები არის არ ვანახლებ, ნუ ვამატებ, მაგრამ განახლებით არა. რა, ბევრი რაღაც რა. უბრალოდ თანდათან ვიზამ. ამ ზაფხულის მანძილზე, იმიტომ რომ ერთიანად ძალიან ძვირი ჯდება. კაი ბრენდები $200-300 ხის და მეტიც.
კვარსაც შევაგროვებ. დიდი ხანი არ შემიგროვები, ახლა რასაც ვიყენებ ხოლმე არის შავშანდელი კვარი, რომელიც უკვე 1 წლის გახდება. აი მე და ზურა ვიყავით, მახსოვს ზაფხულის დასაწყისი იყო. მაშინ შევაგროვებ. აი დიდი წაქცეული ხია. გაიწით აისონ არ მოგარტყა? გაიწიე. ოჩახ, კარგი ბიჭი. ეს სადღაც აქამდე უნდა იყოს კვარი ალბათ. აისონ ეგ არის შეშა. აი ეს არის. აურა კარგია. გავარტყი. მე ის დავაგროვე, მე დანით დავამტრევ. როგორც ვაკეთებ ხოლმე რა. ეს სველია, მაგრამ შიგნი კვარი გადარჩენილია. აი მე შემოვათლი გარეთ რაც აქვს. დასვალებულია უბრალოდ წვიმები იყო ბოლო დღეები და კი მაგრად ცხელა, მაგრამ იმდენად არ არის გამოშრა, იმიტომ რომ ძალიან ჩრდილია ამ დღეში. აი ცოტა კვარი შეგროვდა რა. წერან კადრში რო ნახეთ, ეგ არის ფიჭვის ფისი. ასევე ძალიან მარტივად აალებადი რაღაც. რაც ყოველთვის გაამარტივებს ცეცხლის დანთებას. ეს კი სველია, მაგრამ მაინც წაიკიდება.
ეს არის ფისი. შეგეძლოთ სახლში საკმევეზეც გამოიყენოს. ნახშირზე რომ დადებ, საოცარი სურნელი აქვს. ნუ იყიდება კიდეც ფიჭვის საკმეველი. ფიჭვის ნაძვის. აი, დნობას იწყებს. და უკვე გამოყო სურნელი. საოცრებაა. ზოგადად ქრისტიანულად საკმეველი ერთ-ერთი ძლიერი რამ არის. საკმევლის სუნის ეშინიათ დემონებს. ასე არის ქრისტიანულად. ასევე ადამიანის გონებას თითქოს და ასუფთავებს ხსნის. ბევრი დადებითი თვისება აქვს. მე მაგალითად სახლში ყოველდღიურად ვანთებ საკმეველს. რო არ დავანთო, მგონია რომ რაღაც მაკლია. ეგ არის. კოცონი წამში. ტაისონ, რა გინა გაიბოლო? გუშინ გაბანავე. აჰა. ბიჭო, წამიქცევს ეს კარავს ვატყობ. ისე რაღაცაზე დავფიქრდი და ჩემ თავსაც დავაკვირდი რა. აი, გასულ ზამთარს უფრო ისე ვიყავი, ცოტა ველურულად რა. აი, თოვლის ჭამა, დალევა, მაშინ კი გითხარით რომ არასდროს მივეკარები თოვლს თქო რა, აი რომ მომწამლა ძალიან ცუდად რო გავხდი. ეგრე ცუდად მე ჩემი თავი არ მახსოვს რა და ეგეთი ცუდი მომენტი რომ აი ტყეში ხარ სადღაცა ძალიან შორს. ძალიან ძლიერი ყინვაა, ქარბუქი, თან ქარბუქი შეუძლია ადამიანის გაგვდვა. და მაგრად ცივა და სადღაც რამდენიმე კილომეტრი, მგონი 10 თუ 12 კილომეტრი თქვი არ მახსოვს. მაგდენ კილომეტრის იქით მანქანა გიყენია, ცუდად ხარ და ამ სიბნელეში შუაღამისას უნდა ჩახვიდე და დაჯდე სახლში წახვიდე. ეგ იყო ძალიან ცუდი მომენტი. ვინც არიცით ეგ ვიდეო, მიხვდებით, რაზეც ვამბობ. კომენტარებში თუ დამიწერთ, ჩაგიგდებთ ლინკს. ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ვიდეოა, იმიტომ რომ სერიოზული თავგადასავალი იყო რა. მართალია მაგის შემდეგ თქვი რომ არასდროს არ გამოვიყენებ თოვლს, როგორც წყლის მიღების საშუალებას თქო, აი თოვლი რო გადაადნო, დალივან თოვლის ჩაი, ყავა, ნებისმიერი რამე რა, მაგრამ გადავიფიქრე, იმ დღეს ფიქრობდი. რა თქმა უნდა, არის ყოველთვის რისკები, რომ წყლიდან რაღაც შეყვეს. ყოველთვის თანაც იმდენად საშიში რისკები არსებობს, რომ შეიძლება რაღაც პარაზიტი შეყვეს, ეგრევე ტვინზე გადავიდეს და მოგკლას რა. მაგრამ პირიქით ჩემს თავს რო დავაკვირდი, გასული ზამთრის შემდეგ უფრო ძლიერი გავხდი იმუნიტეტის თემაში. ნუ აქამდეც არ მქონდა სუსტი იმუნიტეტი. მე არ მახსოვს ჩემი თავი რომ გავსებულიყავი ან რაღაცა, ან ვირუსები რო ახამე სეზონური, ეგენც არ მემართება. სკოლის ასაკიდანვე რაც მახსოვს, არასდროს არ მქონდა ისეთი იმუნიტეტი. არც მცივდებოდი, არც ვარ მცივანა, მაგრამ მაინც ხო შეიძლება მცივანა არ იყო, მაგრამ გაცივდე. მაგრამ ამ ზამთარში ამდენჯერ გაყინული ფეხებით დამიძინია. ფეხებში, ფეხსაცმელში თოვლი ჩაყრია და სველი მქონია. ფეხსაცმელს არ შეძდის ხოლმე, მაგრამ მაინც. ხო შეიძლება ისე ჩაგიყაროს აი ზემოდან. ან რამდენჯერ ყინულზე წოლი რო არ დამიძინია და რაღაცა. მაგრამ უფრო ძლიერი გავხდი მაგ თემაში, ესე ვფიქრობ რა. ადრე საჭმელებიც უფრო მწყენდა ხოლმე. ახლა ეგრეც აღარ ვარ, აი ზამთრის მერე. და მგონია რომ ადამიანი ზოგადად რაც მეტ ბაქტერიას ეჩვევა, მე არ ვამბობ სიბინძურეს და ბინძურ ბაქტერიებს, ანუ არახიგიენურ ბაქტერიებს, ხო ხდებით, მე ვამბობ ესე, ბუნებაში სხვადასხვა ტიპის ბაქტერიები ხო არის რა. აი რაც მეტ ბაქტერიას ეჩვევა, ჩემი აზრით უფრო ძლიერი არის. იმ ბაქტერიებზე მე იმუნიტეტი აქვს გამომუშავებული და ნაკლებად წყენს რაღაცეები. აი მაგალითად ტყეში შეიძლება ვინც მიჩვეული არ არის ადამიანმა ეხა მიწაზე დადებული საჭმელი აიღოს შეჭამოს და მაგანაც კი აწყინოს.
მე ასე ვფიქრობ. თქვენ რას ფიქრობთ ისე? ამაში დარწმუნებული ვარ 100%-ით. აი როგორც მაგალითად ბავშვი რომელიც ძაღლთან ერთად არის სახლში, ჩვილიდან ვიძახი რა. მის ბაქტერიებს და რაღაცებს ეჩვევა და უფრო ძლიერი იმუნიტეტი აქვს. ან მაგალითად ადამიანები, რომლებიც სოფელში ცხოვრობენ, იქ დაიბადნენ, გაიზარდნენ, ბევრად მაგრები არიან, მთის ხალხი ხო საერთოდ მაგრები არიან. ამიტომ ვფიქრობ ეგრე რა. აი ხა სად მთის ადამიანი და სად ვიღაც ქალაქელი. მე თვითონ ქალაქელი ვარ, მაგრამ ნატრობ ხოლმე რომ რავი, ქალაქი საერთოდ არ მიყვარს რა. აი თბილისში სიარულიც კი არ მიყვარს უკვე. სერიოზულად ვიძახი რომ მეზიზღება. გინდ ფეხით ვიყო გასული სადმე, გინდ მანქანით. ვერ ვიტან რა, ძალიან იშვიათად რომ რაღაცაზე გავიდე მანქანით. ისეთ საყიდლებზე ან რამე თორე. აი არ მიყვარს. ქალაქში სიარული არ მიყვარს და თბილისიც საშინელი ქალაქი გახდა, ძალიან გადაიტენა, გადაივსო, საშინელი მოძრაობაა. სიცოცხლის ხალის დაგიკარგავს რა და სად მთაში რა, თავისუფლად ხარ, სუფთა ჰაერი, ყველაფერი ჯანსაღი, ხალხი სხვანაირია რა მთაში. არავის ცუც არ ვამბობ, მაგრამ ისე ვიძახი. სულ სხვა ხალხი არის მთაში რა, უფრო როგორ გითხრა, უფრო ადამიანური რა. ცეცხლს მაქსიმალურად მოვშორდი, იმიტომ რომ ცხელა. აბა თუ მიხვდებით რის გაკეთებას ვაპირებ. ან ვის უნდა მიუძღვნათ. მოგეხსენებათ რომ ბევრისთვის საყვარელმა იუთუბერმა Outdoor Boys-მა დატოვა YouTube რა, მიატოვა არხი. მაგ მიზეზებზე მე ვისაუბრებ, ვინც არიცით. და დღეს გავაკეთოთ მისი საფირმო ცხელი პური კარაქიანი თაფლით. დღეს პურს არ ვაკეთებ ჯოხზე, დღეს იქნება ტაფაზე. იყოს ეს კაი ზომა არის. რომ ის ძალიან გაფუებული გამოვა და შეიძლება კარგად არ შეიწვას. დიდად სონთან საოცრად არ მეგობრობ, მარტო ვიცი პიცის გაკეთება. ამიტომ მე მაპატიეთ თუ საოცარ ფორმებს ვერ ვაკეთებ. მაგრამ პურამდე ჯერ ზეითუნისიც დავასხავ და რაღაცის შეწოს ვაპირებ. აქ მაქვს საქონლის კუპატი. ეს კაი გემრიელი იქნება. აქ მაქვს აჯიკაიას მწვანე გურული აჯიკა. რაც ჩემთვის ერთ-ერთი ფავორიტი გახდა გასინჯვის დღიდან. სუნელი კაია. გემოც კარგია.
ახლა რა მეტყობა რომ 2 დღის წინ ამოვიღე ზედა სიბნის კბილი. არც არაფერი. რა მაგარი ტიპია გუგული. გუგულო მით რა გერიყო, დავინახე. მეგრე გაფრინდა. აბა ესე თუ გამომივა, საცხობებში როგორც აღთქმე პურებს. დავდებ ტაფაზე. ზოგადად აუტდორ ბოის ასე ხშირად არ უყურებდი ხოლმე, არც ჩემთვის ფავორიტი არ ყოფილა რა. მაგარი კაცი არის, თან შვილებთან ერთად რო იღებს ვიდეოებს, უფრო მაგარი. ასე YouTube-ზე დიდ დროს არ ვატარებ ხოლმე, ჩემი ვიდეოების თემაში კი, მაგრამ როგორც ასეთი ვიღაცებს რო უყურო არა. უფრო აი თავისუფალი დრო როდესაც მაქვს, ერთი ბიჭია, Xander Badnik-ი, ჩემი საუკეთესო YouTuber-ი, ჩემი ფავორიტი, მის ვიდეოებს არ ვმაზავ. როცა მცალიან ღამით დაძინებამდე დავჯდები ხოლმე აქ ესე 1 საათიანი ვიდეოები ვუყურებ ხოლმე. მაგარი ბიჭია. მაგარ ვიდეოებს იღებს. არა, აუტდორ ბოის სამეულში შევიყვანდი, ეგეც უმაგრესი კაცი არის და უმაგრესი პიროვნება. ხო და აუტდორ ბოისმა YouTube არხი დატოვა რა. ბევრი მიზეზის გამო, მაგალითად, ჯანმრთელობის პრობლემა ჰქონდა, კვირაში ერთხელ დებდა ხოლმე მანამდე ვიდეოებს. თანაც საკმაოდ დიდ ვიდეოებს, აი რამდენიმე დღიანი მსულდა სად დადიოდა სიცივეში, ყინულში და როგორ პირობებში, მაგრამ მე იმ პრობლემების გამო გადავიდა კვირაში, კი არა, 2 კვირაში ერთხელ დებდა უკვე ვიდეოებს. შვილები ყავს 3 ბიჭი, უფროს არხიც აქვს თურმე სულსდომებია იუთუბერობა და მას უფრო დავეხმარები, მეტ ყურადღებას მივაქცევო, ცალკე ოჯახზე გადავერთვები უფრო მეტადო. იმიტომ რომ თქვენ შეიძლება იფიქროთ, რომ აი ესე მოვდივარ ტყეში, ვიდეოს გადავიღებ, წავალ მე სახლში და ოჯახთან შემიძლია დიდი დროის გატარება, მაგრამ ეგრე არ არის დამიჯერეთ და ის როგორ იქნებოდა. ამ არხის გარდა კიდევ მაქვს ბევრი არხი, როგორც ქართულები, ასევე უცხოურები და აი ძალიან დიდი დრო მიაქვს YouTube-ს რა. ხან ისე ვარ ხოლმე, შეიძლება სახლში ვიყო, მაგრამ ოჯახთან დრო ვერ გავატარო, იმდენი რაღაც მქონდეს გასაკეთებელი. აი დილას რო დავჯდე ჩემი საქმის საკეთებლად, შეიძლება უკვე ავდგე საღამოს და დავიძინო. მანამდე შევჭამ საჭმეს ჭამას, არაზუს მაზავ ყვებას. მაგრამ აი ძალიან დიდ დროს მოითხოვს და ოჯახთან დიდ დროს ვერ ატარებ მაგ დროს. ხო და ოჯახს დაუთოვ მე დროსო, ცალკე ბიზნესს მივხედავო და ასე რა. ვინცო მიყურებდითო და ძალიან გიყვარდათო ეს თემაო, ახლა უყვეო, დროაო, თქვენით ადგეთო და თქვენით გააკეთოთ ისო, რაც ჩემ ვიდეოებში მოგწონდათო. და მართალიც არის. თქვენს ვინც მიყურებს და გიყვართ ჩემი ვიდეოები, თქვენს ადექით. ჯერ ახლო-მახლო დაიწყეთ ბოდიალი, მერე შორს გადახვალთ და ჩემზე მაგრებით იქნებით მილიონჯერაც და კიდე მეტჯერაც. ხო და მაგის გამო დატოვა არხი რა. მაგრამ რაც მქონდა დასადებიო გასაკეთებელი ვიდეოები, მეებს დავდებო ალბათ წლის ბოლოს, ესე ვქვა. ხო და დღეს მაგიტო გადავწყვიტე, რომ ეს მისი საყვარელი თაფლიან კარაქიანი პური მიუძღვნა. იმიტომ რომ ხშირად აკეთებდა ხოლმე მაგას რა. ამბობდა ხოლმე, არის რაიმე კარგიო ცხელპურზე და თაფლზეო? კი არისო, ცხელი პური და თაფლიანი კარაქიო. თაფლიანი კარაქი მაგარია ბავშვობიდან მიყვარს და მე კაციც რომ ნახე წლების წინ ვიდეოში რო აკეთებდა, უფრო გამისწორდა. ძირი ცოტათი გაშავდა, მაგრამ ზემოდანაც და შიგნიდანაც კარგი გამოვიდა საბედნიეროდ და მე უკვე ტაფაზე სამეულის მომზადებას დავხვეწა. ესეთი ხრამნა პური გამომივიდა დღეს. ასე გავხსნი და შიგნივიზამ აი ამ კარაქსაც და თაფლსაც. მაგარი ცხელია. ეს კარაქი
ესეც თაფლი. ამას გაგასინჯებთ აისო. აჰა. აბა, როგორ მოგწონს? პური კარგი გამოვიდა. ფუმფულა და კარგად შეიწო, ცომი არ არის რა. ეს ცივეში გაასწორებს, ზამთარში ძალიან მიყვარს. ვა ტყეში თუ ჭამე ერთხელ. კი. ადრე მანქანის ლაშქრობაზე. კარაქზე ვგიჟდები. მაგარია. ეხა უკვე ესეთი პერიოდია, მაგრად რო დააჭერს ხოლმე. ჭრდილში რო არ ვიყო, დამადნობდა. აქსად გაეხვი რა. ჩემი კარგი ბიჭი. იმზადები ვიცი სათამაშოდ. ჩახტები და ხო, მომთხოვ გადაგდებას. ზე პირად გიცნობთ არისო. ჩემი თავივით ვიცნობ რა. ზუსტად ვიცი ხოლმე რას აპირებს და რა უნდა. წვიმაში ლაშქრობას ნატრობდი და აღარ წვიმს. უკვე წავა მაგარი სიცხეებს, ხოთა შორის მეგობრებო, ისიც დაბრუნდება, თავის თავად ზაფხული იწყება და ბიბიერვადი როგორც შევქმენი რა. სხვადასხვა მშრალ ადგილებში ვივლი, ვიპოვი რაღაც საშიშ ხამიან არსებებს, დავიჭერ, გაჩვენებთ, მოგიყვებით მათი ინფორმაციებს, მე ავიყვან სადაც დავიჭერ, იქვე გავუშვებ. მაგრამ რაც მან თავარი მაგის აზრი რა არის, ის არის, რომ გასწავლოთ ამა თუ იმ არსებაზე რა. რა საშიშია, რა არა, როგორ მოვერიდოთ, რა გავაკეთოთ. შარშან გადავიღე რამდენიმე ვიდეო, ერთი ფალანგაზე და ერთიც შავქრივზე. წელს ვეცდები ბევრი გადავიღო. შარშან იმდენად არ დავოდიალობდი ეგეთ ადგილებში და წელს ვეცდები რომ ზაფხული სანამ იქნება, ეგეთი ცხელი სეზონი, ბევრი არსება ვიპოვო და ბევრი გაჩვენოთ და გაგაცნოთ. სხვა ადამიანების შიშებს მე ვერაფერს მოუხერხებ, თვითონ ადამიანი უნდა ებრძოდეს თავის შიშს რა და მან უნდა დაძლიოს, მაგრამ მასეთ ვიდეოებში რო გაჩვენებ და გასწავლით, იქნებ შიში შეგიმსუბუქდეთ მაინც, იმიტომ რომ რასაც ვაკვირდები გარშემო ადამიანებს ძალიან ეშინიათ აი ობობების, გველების, კრაზანების, ზედმეტად ეშინიათ. თორე შიში ნორმალურია რა თქმა უნდა. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ნორმა რა. ზედმეტი შიში არ ვარ უარესის მომტანია და მაგიტომ მინდა მაგ ვიდეოებით სხვადასხვა რაღაცები გასწავლოთ და იქნებ ეს შიში აი ოდნავ მაინც შეგიმცირდეთ.
ვიქტორინოქს აქვს ესეთი კარგი რაღაც ცოლების ამოსაღებად. აი ეს კაუჭი. კარგი რაღაც არის. ტალახიანები ვარ წავიღო. აქვე ვაპრიალებ ხოლმე, თორე მერე კავის ჩანთაშიც იყრება. ესეთი ფორმის ჯოხია კარგი გასაპრიალებად. ტალახი რომ მოაჩორო. მეგობრებო, ჩავბარგდი, ნენერა წავალ. ტყეში გავბოდიალდები. ტყეში სიარულის დასვენებაა. მე მოშორებით მანქანა არის, ჩავჯდები და გავიშვები სახლისაკენ. ამას კიდე თამაში უნდა. აი ვითომ ეს თვეც თითქმის გავიდა. ივნისიდან ქოხის აშენებას ვაპირებ. მაშინ რო დავშალე ასეთ სტილის ფიჭვნარში კიდე ვაპირებ რომ არ ვიცი როდის ან ივნისიდან ან ივლისში აი ეს მიწისქვეშა თავში საფარი რომ აქ ეგ მინდა გავთხარო და მის ადგილას ხელახლა გავაკეთო ახალი შეიძლება საერთოდ ეგ შემოდგომისთვის გადავდო უფრო სიგრილის თემაში და ზაფხულში არ მივეკარო მაგას საერთოდ ან საერთოდ ზაფხულში არც მივიდე მანდ ეგ არ ვიცი ბოლომდე არ დავფიქრებული ვარ რა ივნისში ასევე მექნება გამომწერებთან ერთად ლაშქრობა კიდევ მაგარი ვიდეოები გელოდებათ, რასაც სპეციალურად ჯერ არ ვიცახი. მე და ნინიც ვაპირებთ მაგარი რაღაცების გაკეთებას, მეგობრებო. ამიტომ იაქტიურეთ, აი ძალიან მაგარი რაღაცების გაკეთებას ვაპირებთ მე და ნინი. კაი რაღაცები უნდა დავიწყოთ რა. ნინიც მაგარ მუღამში შევიყვანე, უკვე ერთი სული აქვს. ცალკე ნუ როგორც უკვე გითხარით, სულ ყველაფერიდან განვაახლო. ეს ჩანთა წარსულს ჩაბარდება მაქსიმუმ აი უდაბნო სტილის გასვლებზე თუ გამოვიყენებ ხოლმე რა ტაქტიკურ ჩანთას. ისე ტაქტიკურ ჩანთებს საერთოდ შევეშვები და უამრავი რაღაცმა გასანახლებია. ამას ცოტა დრო დასჭირდება, მაგრამ საბოლოოდ მე ბევრად მაგარი გამოვა ყველაფერი. დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემსავით ისიამოვნეთ, როგორც მე აქვს ისიამოვნეთ ბუნებით და თქვენთან საუბარით, ისე თქვენი სიამოვნეთ ამ ბუნებით და ჩემთან საუბრით არა, ჩემი საუბრის მოსმენით. მადლობა მეგობრებო, რომ მიყურებდით, თქვენ უყურებდით BBR Words. აბა მაგრად.